დღეს ჩემი დაბადების დღეია. ვინ გახდა სრულწლოვანი? შენ გახდი, შენ, მაგრამ რად გინდა, ჭკუა მაინც არ მოგემატა და. და ვისთან უნდა მოვიდნენ დღეს გოგოები სტუმრად? შენთან მოდიან, შენთან. და ჭურჭელს ვინ გარეცხავს? <laughs> ეგ არის ჩამაშხამა ყველაფერი უკვე. და ტორტი ვინ უნდა ჭამოს? ინგა ეს ბავში მომაცირე დღეს. აი მოვიდნენ გოგოები. ანასტასია გილოცავთ ბებერა. ვა, მადარტის ტორტი გაჩეთეთ. დაიცა ჩავიფიქრო. ეგ არის. ანასტასია ისეთი სუნა მოგიყიდეთ, რომ შეიძლება ჭკუიდან შეიშალო. უი, სუნამოს მე წავიღებ. შენ ოთახში, ანასტასია. <laughs> ეს სანთელი ვინ მოიფიქრა ვაფშე? არა ეს ტორტი იმენა საუკეთესოა. აბა შარშან რა იყო გამხმარი ტორტი უგემური. დედაჩემის მაღაზიიდან იყო ეგ. კაი გოგოებო, ვერთობით. აუ თიკო, რომელი სიმღერა ჩართო იცი? He's a smooth operator. ეგ. კაით ხალხო, რა დროს სიმღერაა გავჭრათ რა მადარტის ტორტი. კაი, მოდით სულ ყველა. თიკო, სადაბადების დღეო ჩართე. კაია. ტორტი სად არის? მე არ შემიჭამია. უყურე, ვერ მოვკალი რა. რა კოღოა კაცო ამისთანა? აუ, მაგ კოღომ მიკბინა სამგან. მერე კაიაო, მარიკო, ეგ გემრიელი სისხლი გქონია. ხო, ნელ-ნელა გაცლიან სისხლს და მთავარ კოღოსთან მიაქვთ. მთავარი კოღო რომელია? მთავარი კოღო სულ ბოლოს კბენს და კვდები. გაჩერდი გოგო, ნუ აგიჟებ ერთი ამბავ, შენი ჭირიმე რა. შენ კი არ გაღვიძებს მერე კაცო ყოველ ღამე ხან ნიანგები ესიზმრება და ხან თვალებდაჭყიტილი დამრიგებელი. მაშვენ ერთი აბა ომარიკო სად გიკბინა? ერთი ნაკბენი ხელზე მაქვს, ერთი ფეხზე, ერთი კისერზე და ერთი იქ ტრაკზე. დედა, მან რაღა უნდოდა კაცო? იმდენი ხანი იყო წეღან ტუალეტში თვითონ დაღლილმა უნიტაზმა რო არ უკბინა, ეგ მიკვირს. დედა, რა მწარეთ იკბინებიან, ჰა? რაღაც ახალი ჯიშის კოღოებია მე მგონი შემოსული. ჰიბრიდები. ეგ კოღოები კი არა, Toyota Priusებია ინგა. აუ მეც მიკბინა მე მგონი. იქ. ვაიმე 200 ლარი მჭირდება და საიდან მოვიტანო ვეღარ მოვიფიქრე რა. ანუ გადაწყვიტე რომ იზმანები მიყიდო, ხო გუშინ რო გაჩვენე? რა ზმანები გოგო, წიგნების ფესტივალია, 25-დან 28 მაისის ჩათვლით. ზმანები. მე მაქვს 200 ლარი. ოღონდ იმ პირობით მოგცემ ნარუტოს სათამაშოს თუ მიყიდი. 200 ლარი საიდან გაქვს ომარიკო? საიდან და 100 ლარი მზიაბებომ მომცა, 100 ლარი ლევანიძიამ მაშინ ზესტაფონში რო ვიყავით და 50 ლარი ლია დედამ მოთქვა დაბადების დღეზე. 250 ლარი გამოდის. ელემენტარულიც რო არ იცი. უი ხო, 250 ლარი მქონია. მოგცემ თუ მიყიდი იმ სათამაშოს. და მაგდენი ფული თუ გაქვს პირდაპირ შენ თვითონ გეყიდა. ვაიმე ომარიკო, მოდი 200 ლარი მომეცი, 50 არ მინდა, ჩაგასესხებ ორ კვირაში. ხო, ვაიმე რა კარგია, ამდენ წიგნებს ვიყიდი, ჰა? თან ეს გამომცემლობაც იქნება, კაცო, წიგნები ბათუმში გამოდიან, ხო? დელფინიანი წიგნები რო არის, ხო? აუ დელფინზე გამახსენდა, კუპალნიკებიც საყიდელი მაქვს. აჰა, მოგიტანე 200 ლარი. ოღონდ ორ კვირაში უნდა დამიბრუნო. ვაიმე რა შვილი მყავს, საამაყო. აუცილებლად ჩაგასესხებ, ომარიკო, როდის მომიტყუები ხარ მე, ხო? ყალბი ფულები აქვს. ანასტასია, ჩემ ოთახში ჩანჩქერი ჩამოდის. რა ჩანჩქერი ჩამოდის? შენ კიდე რამე სოკოხო არ შეჭამე? არა, ჭერიდან ჩამოდის ჩემ ოთახში წყალი ორგან. მიახედავები? დაიცა ინგას დაურეკა უცბად. მიდი მანამდე დაბლა დაუდგი რამე. მე რა დაუდგა? აუ ინგა გიხოცები დროზე გამოდი რა სახლში. ომარიკოს ოთახში კიდე წყალი ჩამოუშვა ზედამეზობელმა. თუ რა გემო აქვს? აუ კედლის გემო ქონდა. სად ჩამოუშვეს წყალი? გავგიჟდები და ეგ იქნება რა. ვაიმე, სულ მომისპო ჭერი და კედელი შეხედე რა. ლია გეხოცები, მიდი ადი დაუკაკუნე ზემოთ გადაკეტონ კაცო წყალი. ვაიმე, სულ დაობდა ოთახი. დე კლასელებს დავპატიჟებ? რა კლასელებს დაპატიჟებ, ომარიკო? საბანაოდ. აი ხო გეუბნებოდი რომ დააზღვიე მეთქი სახლი რო არ დამინჭერე. აჰა, შეწყდა მე მგონი. რა ვიცი, მე მეგონა რომ აღარ ჩამოუშვებდნენ ახლა მე ჯერ წყალს. სადაც 11 ჯერ ჩამოუშვეს, მე-12 თათო გაუჭირდებოდა. ხო, სულ დაგვეტბორა სახლი, ხო. ომარიკოს ოთახი იყო როგორც აბანო. არა, არ მქონდა გოგო დაზღვევა და გავაკეთებო ანასტასიამ კითხვა. ვაკეთებ უკვე. ნეტა აქამდეც გვექნა. საქართველოს ბანკის მობილ ბანკიდან აზღვევ პირდაპირ. ქონების დაზღვევა ქვია და აქედან მივიხდი მერე თანხასაც. ძალიან გამარტივებულია ყველაფერი, რაც აპლიკაცია განახლდა. ხო, მანდან აკეთებ ზუსტად. რაო? პროდუქტების აქტივაცია საჩუქრებიაო ანასტასია. შეიძლება 10,000 ლარი მოიგო გოგო ნეტა ეგ მომაგებინა და გაგიყოფდი ეგრევე შუაზე. ხო, შენზე უკეთეს ვის გავუყოფ ეხა ვერ გავიგე. ხო. დე, კიდე ჩამოდის წყალი, ჩხრიალის ხმა ისმის. და იმ ეხა ნამდვილად გავგიჟდები რა. დააზღვე გოგო შენ კიდე დროულად რა. მოიტანე მიდი ტაშლები მიშვენე. დე, კურკლში ჩავადგი ფეხი. და აი მაგითა შემოხვიდე ხა სახლში, დააწყე ამ შემოსასვლელში. რა იყო რანაირად ჩაადგი? ნუ ძაღლის კურკლი იყო. ზემო თევნიდან დამეძახა ვასომ და დაბლა არ ვიყურებოდი. შეხედე სულ დასვრილია. დედა, გაწიე კაცო რა ცხვირს წინ მიტრიალებ, ვერ გავიგე. დააწყე მანდ შემოსასვლელში რომ რო გამახსენდეს გავრეცხო მერე. ნახე იქ მიდი ყუთი დავდე, გახსენი რა გიყიდე. ახალი ბოტასები. შენ წინასწარ იცოდი ისინი რომ დამესვრებოდა და მაგიტომ იყიდი ახლები? რა წინასწარ ვიცოდი კაცო, ნუ მოდიოლობ რაღაცები ჩაიცვი მიდი ერთი გაისინჯე. კარგია? წინ თითი როგორ გაქ? კარგად მაქვს, ჩემი ზომა. სად იყიდე ეს? გამოგიწერე. საიდანაც ანასტასიამ გამოწერა ამას წინ თავისი New Balance-ები, იქიდან გამოვწერე მეც. ფოფსარია ქვია მაღაზიას, ხო, ონლაინ მაღაზია. რას ამბობ კაცო, უმაღლესი ხარისხის რეპლიკებია, შეხედე. აუ ერთხელ იცი, ვასომ იყიდა ფეხსაცმელი ბაზარში და სახლში რომ მოიტანეს ორივე მარჯვენა იყო. მერე მეორე დღეს ის გამყიდველი ვეღარ იპოვეს და ეგრე დადიოდა ერთი თვე. მოღრეცილი ქონდა მერე ფეხი. დედა, რანაირად დადიოდა მერე ორივე მარჯვენა თუ იყო? მოვედი. აქეთ ვართ, შემოდი. რა მოხდა? ეს ბოტასები ვინ დააძღო შუაგზაში? ფეხი წამოვკარე და წავიქეცი. აუ რა სუნია? ეს რა არის? აუ ეხლა გულია მეტივა. ძალიან ნერვიულობ, შემდეგი მე ვარ. კაი დამშვიდდი ეხლა. სამსახურის გასაუბრებაზე შედიხარ, აცრაზე კი არა. აუ აცრას რო იკეთებდი გახსოვს? ლამის რო ჩააგვდი ხელებში იმექთანს. უბრიე ფსიხსენებ შენ კიდე. რო არ ამიყვანენ იქვე გავიკვიდავ თავს. გურგინიძე თეკლა, მობრძანდით. აუ. მიდი, მიდი. და ეგ არ თქვა გასაუბრებაზე თავი უნდა გავიგუდოო. გამარჯობა, დაბრძანდით. თეკლა ხო თქვენ? გახლავართ. ძალიან კარგი. თეკლა, ჩვენ ვნახეთ თქვენი CV, ნუ ფურცელი, რომელზეც სახელი გვერი და მისამართი ეწერა თქვენი. ამიტომ რამდენიმე კითხვას დაგისვამთ. გამოცდილება თუ გაქვთ? გამოცდილება ცხოვრებისეული კი, ამ სფეროში არა. კარგით. რა გაძლევთ მოტივაციას, რომ სწორედ ჩვენ სასტუმროში დაიწყოთ მუშაობა? მოტივაციას ბევრი რამ მაძლევს. პირველ რიგში ფული, ან ეზღურება რაც მექნება და მეორე რიგში ადამიანები. ანუ ეს ხო სასტუმროა და აქ ხო მოდიან სტუმრები და ხო უეჭველო ვიღაცებს ხო ვიცნობ და ძალიან მაგარი საჭერაო მექნება ხოლმე. ლევან. კარგი თეკლა, ამჟამად დაგემშვიდობებით. დადებითი პასუხის შემთხვევაში დაგიკავშირდებით. კარგით? კარგად ბრძანდებოდეთ. რა ხალხი მოდის ლევან? დურა ნუ. როგორ ჩაიარა? თავის გაგუდვა ხო არ მოგიწია? არა, ძალიან საყვარელი ქალი იყო, დაგიკავშირდებითო ესე მითხრა. ჩემზე უკეთეს ვის ნახავენ ხა და? არა, შენზე უკეთესი ვინ უნდა იყვანონ, მიღადავები? ვიზუალი შენ არ გაკლია და ვიზუალი და რავი კიდე. აუ, ამას კიდე ეს მახინჯი ბიჭი რა მოაწონა ვერ გავიგე რას გავს? აუ, მანქანა ყოლია. მე გავაღებ. გამარჯობა. მიღებულია. მაგარია მომიტანეს. ომარიკო ვინ იყო კარზე? არავინ. გოგო, ეს არის რაღაცა საიდუმლო მისიებში. ხო, რაღაცეებს. ვასო შეხედე, ორეო მომიტანეს ახალი განსაკუთრებული შეფუთვით. ორეო კვადრატული რატოა? იმიტომ რომ მალე გამოდის მაინკრაფტის ფილმი კინოთეატრებში. ორეო შეფუთვაზე QR კოდია, რო დაასკანერებ, საიტზე გადახვალ, ჩაკვიჩავ კვადრატული ფორმის ორეოს და შეიძლება მოიგო ფილმის ბილეთები. და რაც ყველაზე მთავარია, ლოს-ანჯელესში ვიზიტი Warner Bros სტუდიოში. რა მაგარია! მიდი ცადე! თავგადასავალი იწყება.